გამარჯობა, ეს არის ევროპოპი და თქვენ ახლა ნახავთ დიდ გამოწვევას სტუმრების დაპირისპირებით. უპასუხე თუ შეგიძლია. აქ არიან ჩემთან ერთად ბათუმის დინამოს და საქართველოს ეროვნული ნაკრების ფეხბურთელები გოგა ჩაბრაძე, გამარჯობა და სანდრო ალთუნაშვილი. შეეკინებით ერთმანეთს. სამი თამაში გვაქვს მოფიქრებული. ისე არ ქნათ, რომ ახლა ორში დამთავრდეს ყველაფერი, რა და მესამე არ დაგვჭირს ისე. მაშინ აგიხსნით პირველი თამაშის წესს. ნაკრებს ვაკეთებთ. ეს არის ნამდვილი გამოწვევა. თქვენ შორის გამოწვევა, მეტად თქვენ წვეთთ. ვინ როგორ, ვინ დაუთმობს, ვინ მოუგებს. მე გეუბნებით თემას და იმ თემაზე, აი მაგალითად, 30 წამში ცნობილი სტადიონების სახელებს რამდენს ჩამოთვლი? დაიწყო ჩამოთვლა, რამდენი შედიდა? თქვა. აი რამდენი სიტყვები მაგალითად? 5. თუ შენ ფიქრობ, რომ 5 ვერ ჩამოთვლის, უპასუხე თუ შეგიძლია, მიდი. და აბა ჩამოთვალოს. თუ ფიქრობ, რომ შენ მეც ჩამოთვლი, 6, 8, 10 გადაუჯობე. ოკეი. მისი მერე შენ და მერე რაღაც მომენტში რომელიმე რო ჩათვლით, რომ მას ეს არ შეუძლია, მიუში გააკეთოს. ოღონ თუ გააკეთებს, ერთი ქულა მისია. თუ ვერ გააკეთებს, ერთი ქულა შედია. გასაგებია? კარგი. მოვემზადოთ 30 წამი უნდა დავნიშნოთ ახლა და გეუბნებით თემას. 30 წამში ავტომობილების, ნუ მანქანების რამდენ ბრენდს ჩამოთვლი? 7. 8. 10. ვაუ! მიდი. მიდიო, უპასუხე თუ შეგიძლია. მოემზადე? ვიწყებთ. სათხარ? ყურადღება? 30 წამი წავიდა? Mercedes-ი, BMW, Opel-ი, Alfa Romeo, Ferrari, Bugatti, Bentley. Gauzi. Fordi. Mustang-ი. და ერთი მინდა? არა, ორი, ორი. აი, ორი გინდა. ორი მინდა. ორი გინდა. 8 წამი, 7 წამი. Volga. რა Volga, არაფერი არა, რა Volga და Red Bull-ი. მინდა? ოღონდ თქვი. აუ, ბოლოს რა თქვა? ა? ბოლოს რა თქვა? ბოლოს თქვი პოლში. რა პოლში? რედბული გავიდეს. ხოდა პოლში. რედბული რა. ერთი წამი იყო პოლში, დავა, ერთი მარ. შანსი არ მე არ. ბოლო მეათე იყო, ნუ პორშე იყო რა, რომელიც გვიან თქვა. მაგას არ ვიზახთი, სხვა რაღაც ვიზახთ და ბოლოს მანქანა თქვი მაგას. არა, მართლა რა თქვი ბოლოს? რედბული გავიგე და აი რედბულის მანქანა უთქვი მაგას. თითქოს არ დამოთლევინეთ, ესე ვითვლიდი. კარგი, პირველი ეტაპი მორჩა, ერთი ქულა აქვს სანდროს, ნუ ნული ქულა გაქვს, მაგრამ ორი თამაშია. სამამდე ეს. ხო? სამამდე, სამი თამაში გვაქვს. თავარი მეორე არ მოიგოს რა კიდე. თორე მეორე წავა პრესტიჟის გოლი გაიტანე და ეგეთი რაღაცები. გავაგრძელოთ თამაში. სანდრო იგებს ერთი თმულს. მეორე არის ქვიზი. ორივეს გაქვთ ეკრანი. გუნდელებს იცნობთ? იმედია, ერთმანეთს კარგად იცნობთ ვიცი, მაგრამ აი გუნდელების გამოცნობაში როგორ ხართ? მოცემული 4 პასუხიდან ფოტოზე ერთი, რომელიღაც თქვენი გუნდელი არ არის. დავიწყოთ? დავიწყოთ. წავიდა. ვიჩი. ჯოია იძახის და აჭერს? ხო, შეგიძლია არ უთხარას და აჭერ. ა მე შეგიძლია დავიწყო. შეგიძლია იმ ჯოია. რა ფიქრობ? ჯოია რა, კონგონი. ხო, ხო, ჯოია რა. ეგ გადავდივარ შემდეგზე? გადავიდეთ შემდეგზე, ორივე დაჭირეთ? გადავიდეთ. კარგი. მეორე. სო. აქ ის არა. ვინ? ეგ მეც. დაჭირე და მერე ვთქვა. გამოვიდა? გონი. მე ვერ ხედავ, მითხარით. მეორეზე რა გაიგე? ჩემი აზრით გეგი არისო რა. აუ აქ მინა. მესამეზე ხარ? დაუცადე შეც მესამეზე ხარ ხო შენ? მესამეზე ვარ. კარგი, რო დააჭეთ მითხარით რა დააჭირეთ? მე ვთქვა? რა რო და არა, სანამ ის არ დააჭერს არ ვთქვა. დააჭირე? ადამიანი მოიწყობა. მე ვფიქრობ. ა დაჭერის მე რა აზრი აქვს? მიდი რედი. დააჭირე? კი. ვინა? გამოიჩადი? ვერა, მამუჩა. მამუჩას დააჭირე? კი. შენ? ფანსუ. გამოუთნია. გადავიდე შენ ეს ხო? მეოთხეზე ვარ. მეოთხეზე წავიდა. ხო, მიდი. ეს არის ეს ვისი? აა, ეს იმის თავია. და აქ მე ვიცი ვინც არა. ძამარტივები. დააჭირა. აი, აი. დააჭირე? მეხუთეზე ვარ. დამშვიდი რა, მეგობარო, თუ შეიძლება, მაქეთ ხარ ეს. აი, ეს არის. აი, მამაზია მეხუთე. ხო, ეს არა. გაიცი პასუხი? გავიცი გენაცვალე.
ეს მაგარი მოწყენილი ფოტო. მე-6-ზე ვარ? მე-6-ზე ვარ, მე კი. აბა დარჩა 4. აქ ის არა. აი ეს. აი ეგ? აი ეს. აი ეგ არ ყოფილა. მე გავეცი და მე 7-ზე გადავედი. დაუცადე? მეც გავეცი და გადავედი მე 7-ზე. აუ, მწვანე ამოგდო აშკარად. ზარი არა, აქ არ არის. ძალიან კმაყოფილი იყო. მაგარი კაცი არა ამაში. მე შევიდე ვიდარი მაგარი კაცი. ამას ვიცი რომ ყველაზე. მოიცა გააჩერე რაღაცა ინტერესებს. როგორ მიდიხარ? მე სუმწვანეზე. სუმწვანეზე? კი. ესე გეუბნები. 9 არის, ხო? კი. მე მაქვს პასუხები, თუ კიდე გეტყვი. მე მერვეზეც ვიცი. ვიხუბრე. მერვეზეც თუ დაუცხად ხარ. ა მერვეზე ვარ. მერვეზე ხარ? მე გავიარე. კარგი? მე გავიარე? დამელოდე. ანუ შენ გაფუჭა. აცილა. ან რამდენი ვერ გამოიცი? მეცხრე. მოიცეს მეცხრე ხო არ არის? მეცხრეზე. მეცხრეზე ვარ? აბა ჰე. ხოლოა. ო ეს ეს ვიცი ზედა. სულ ვანაზე დავდივარ და დაუჯერებ ხო? აი ეს ტიო ვინ არ არის ფოტოზე? მე მორჩი. აუ ჩემი კარგი. მორჩი? ხო. შედეგის ნახვა. შედეგი ნახე უკვე, ყოჩა გვაწერია რა. ყოჩა ხო? ხიდან ვარ იქ. ხიდან ვარ, ხო. რა რაირად არის ხიდან? ორჯერ არ შეგეშალა? ორჯერ ვადო შემეშალა. რა ორჯერ განიცადე? დაჯირე? კი. ვინა? და გამოიცადი? ვერა, მამუჩა ვარ. მამუჩას დაჯირე? კი. შენ? ფანსულ. ხიდან რა? რომელი შეგეშალა? მერვე? მერვე? წვეის წვეები. აი ეს მომატყუეთი. ყველა შეთაი წვეები, ანაიათა სამკაც ბიჭო. მერვეზე თვითონაც იყო და ნახე. აი მაგა ეგ დაეხმარა. ეს იყო მე-6-ები. და გამოვიდა. აი ეს არა და ერთი ქული. ერთი ქული, სულ რაღაც ერთი ქული, წელამაც ყველა. ვიქაც ერთი დამაგ. ხო, ხო, სულ ცოტა რა. ფსიქოლოგიურად საერთოდ აშკარად. ბოლო თქვი არა და. 2:0. ანუ რაც თქვით, რა ქვია მაგას პრესტიჟის გოლი? ა, ბოლოში ერთი. ვეცდები აუცილებლად. კარგი. მესამე თამაში. თქვენ წინაშია ევროპოპები. ბევრი. ამოატრიალებთ და დაინახავთ ცნობილი ბრენდის ლოგოს. წაწერა არ აქვს. მარტო ლოგოს მიხედვით უნდა გამოიცნოთ. თუ გამოიცნობთ და უპასუხებთ 5 წამში, ერთი ქულა გაქვთ. თამაშობთ 11-მდე. ამაზე მარტივი შეიძლება იყოს რამე. არაფერი. წედილები ხატრ. და ნახოთ, ეხლა მე მაქვს საბავი მოიწყნა, მაგრამ შემათევით ხოლმე მაინც. ვინ დაიწყებს? მე დავიწყებ. დაუთო. ბატონ სანდრო დაიწყებს. იწყებს სანდრო ალთუნაშვილი. წავიდა. გვაჩვენე ჩვენს. რა არის ეს? ტოტენჰემი. მიდი, 1. აბა გუნდებიც არ იქნებაო. გუნდებიც იქნება. გვაჩვენე? რა არის ეს? ვაიმე. რო დავეხმაროთ შეიძლება? მე მივცემ მიიჩნებას. აი ვიცი. ისეთი რაღაც რაც არ ვარგა, მით უმეტეს თქვენთვის არ ვარგა, პერსონებისთვის. გონია რომ მალბოროა. ვოუ! ჩაიდე. ინტრიგა, ინტრიგა. აი ცოდი. ინტრიგა. ყველას მალაპარაკა. ეს არის ნიკორა. ამის ბარათი მაქვს და ვაგრო. ბარათი თუ აგეწოდინებოდა 2:1. საბოს ხო ვიტყვი. ეს არის ეხლა სულ მე ხვეწო მინიშნებას მაინც არ გეტყვი. აუ ის და მას ვია. Yes. ვარტოლიც. ოჩა. აი ეს დაკუჭული. მიდი აბა. ძალიან მარტივებია. შეხვდებათ ფულებით მოიცავ ხარჯებს, კი? LG. LG. აბა. 3:2. ტრაფად მარტივად. Fs. 3:3. ვინ ჩააგდებს პირველი? იცი? მე მგონი არ იცის. ეს არ ვიცი. აქ დადე და შენ თქვია თუ იცის. ის. არ ვიცი, არ ვიცი. გონებაში დავძაბავ. ეს იყო მეგობრებო გინესი. მე არ ვფამთ რა. რა არის ეგ? ეს არის სწორად ვერ ვიძახი ზოგადად ჩემი მეტყველიდან გამომდინარე. ამდე არ მოდი. ეგ არის. რა ხდება? გაიჭრა. გოგა გაიჭრა. გაიჭრა წინ. ჩემი მეტყველიდან გამომდინარე სწორად ვერ ვიძახი. ეს არის TBC ბანკი. გაუმართლა რა, ადვილი შეხვდა. აი შენ ვიცი ძალიან მარტივია. აბა ხარ მიდი. მანა. აუ, ძნელია. მოჩა. Windows-ის რა. Windows-ი. შემდეგი? თულები აქედებს. ალბათ. ახლა როგორ გაწურა? ეს არის Jordan. შემდეგი?
რა ჩვენი? ლუი ვიტონი. ძოდნია. იცვამ? არა. რატო? საქართველოს ჩემპიონში თამაშობ. ვაი მე. ეს არის არ უკრა. მაგთი. ნუ საქართველოს ქცელები ქვია. ძოდნია. მე საერთაშორისოზე გავედი ძალიან. ეს არის ჯანთელობა. ჯიპის? არა, ჯიპის. PSP. არა, არა. წავის. აიტერეს. ავეს. მე არ უთვლი არანაირ წავს. შეცდომითაც არა. სამივე ჩამოთვალე. აი, ჩავთვალე. ეს არის დანკინ დონატს. 1 2 3 4 5 6 7 მერვე. დავიდა. მანა. ეს არის ალთუ ვიტიჩა გოფრინდეთ. თურქიში. ეს რთულია. საქართველოს ბაზარი ამოგივიდა სულ. აბა ეს ბატი. აი, რა ვიცი, გენასვალე. ეს არის ბასკინ გობის. ხო, იცი ეს ხა. აი, აიღე, რა ვესე დე. ახლა სულებს გავალ. აუ, აუ. აი, აი, რა დამაკეთე და რა მეთქვა. აი, ხო, ტოი და პრიუს. აუ. და Amazon. იცი ეს. სხვა და მეათე. მეათე. აქ ერთია მარტო შეცდო ვახარცებთ. მაგრამ მე ესეც ნამდვილად. მიცუბიში. ოი, დაგიმაგე. ეს არის EA Sports. კი ბატონო. ეს იგი შეიძლება გაქვს ათი, ხო? და ერთი. და ერთი გაფუჭებული და აუ, რას მოკიდა. თუ გამოიცნობ იგებ. ვერ იგებ. აკეთო. რა ხე? ვაი მე. იგებ აი ეს ეცი ხვენდი თემა იმის. ეგ არ ვიცი. ნუ არ ვიცი. არგი გადმოდე, გადმოდე უპირატესობას უშვებ ხელიდან. ეს იყო უნიკლო. უნიკლო? ხო. პასმელია. ვაუ. 11 მეტრიანები პირველ გაფუჭებამდე წავიდა. მინდი დამთან თარსი გამოვიდა. ოიცა. თარსი გადაშავიდა. აუ, ვალენსია. აკეთან ჩამ. არ მოატრიალა. შანგი. აი ეს. მიუქარე ეს. აი მე ქართული. აი ეხა თქვი, ატუნდა ეგ აყარა. ბიჭო, ნაბეღლავი, ხო? როგორ თქვა თქვა ვაიმეო? აი ცოდა რაღაცეები გონდა. აბა როგორ გაარტყავდა თქვა? ბანა. გოლი გასატანი. იმაგარი დამეხმარა ბავშვობაში რო თამაშობდი ტელეფონში. ერთი ეგეთი გამოიცანე უკვე რაღაცა? ეს რა ვიცი. თუ შენ არ გამოგიცნია. ეს რა ვიცი, და სიცხვილი. წეგან თუ აი არ გეთქვი არაფერს. ვიცი და სიცხვილი და მოუწ. 5 4 3 2 1 ბაჯოს პენალტი გაიჭირა. 3-0. ეს იყო შენი. ზეთი. ვიცოდი, პოსი დამოუწ. ამას ჯობდა არ გამოცხადებულიყო სამივე ჩამეწეულა წაგება. მაგრამ ვიძულე რა. არა, თან როგორ? ბიჭებმა იმძულეს. თან როგორ? დამატებული დრო მანამდე თვითონ ხუა და აი რაღაცა. არა, ის ვაიამოსლოდა, აი რა, რომე დენაცვალე ეს წავ განახეთ. აი ეს ვაიამოსლოდა. მოგებული ხომ? მოგებული ვიყავ. იმაზე PSP. უპასუხე თუ შეგიძლია. სანდრო ალთუნაშვილი გამოვიდა, გამარჯვებული და მე მგონი გააგრძელებთ ამას. ჩვენ გავაგრძელებთ აბა დროებით. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ. გამოიწერეთ ჩვენი არხი. აჰა, მოიგე. რადგან აქამდე მოხვედი, ესე იგი მოგეწონა. აქ სხვა ვიდეოებიც არის და კიდევ ბევრი დაემატება. რამე რომ არ გამოგჩეს, ევროპოპის არხი აუცილებლად გამოიწერა. აბა.